2008 წლის რუსეთ-საქართველოს აგვისტოს ომიდან 15 წელი გავიდა. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი, ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში, საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ, სხვა სასულიერო პირებთან ერთად გადაიხადა. სახურებაზე მოიხსენიეს შოვში სტიქიის შედეგად გარდაცვლილთა სულები. პანაშვიდის დასრულების შემდეგ მდომთავარმა ტაძარში შეკრებილებს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის მიმართვა გააცნო. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა გაგაცნობ სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქ ილია მეორის მიმართვას დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. 15 წელი გავიდა აგვისტოს ომიდან, რის შემდეგაც აფხაზეთთან ერთად უკვე საქართველოს ტერიტორიის 20%-ზე მეტი იქნა ოკუპირებული რუსეთის მიერ. საერთაშორისო დონეზე არაერთხელ გაგვიცხადებია და კვლავ გავიმეორებთ, რომ ცხინვალის რეგიონიც და აფხაზეთიც ჩვენი ძირძველი მიწა და განუყოფელი ნაწილია. ჩვენი სამშობლო აუცილებლად აღიდგენს ტერიტორიულ მთლიანობას. თავარია სათნო ვეყოთ შემოქმედს, რომ ღირსნი გავხდეთ მისი წყალობისა. შუღლით, ღვარძლით, ურთიერთ მტრობით, სიცრუით ამას ვერ მივახცევთ და ამაზე ყველა უნდა დავფიქრდეთ. საქართველოს ეკლესია ყოველ წირვაზე აყავლენს ლოცვებს, როგორც ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის, ისე ერის სულიერი ერთობისთვის. ასევე მუდამ ვიხსენიებთ სამშობლოსათვის თავდადებულთ და ახლაც შევთხოვთ ღმერთს მართალთა თანა განუსვენოს და წიაღი აბრაამისა და ომკვიდროს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში გარდაცვლილ ძმათამკვლელი ომის მსხვერპლთ, როგორც ქართველებს, ასევე აფხაზებს და ოსებსაც. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მეოხებით უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ მშვიდობით აკურთხოს მათი ოჯახის წევრები, ნათესავები, ახლობლები და ინებოს ჩვენი გაერთიანება, ჩვენი ძველი ურთიერთობების აღდგენა. ამინ. მერთმა ერთობით აკურთხოს სრულიად საქართველო. ჩვენთან არს ღმერთი. 2008 წლის აგვისტოს ომში ჩვენმა ქვეყანამ 224 მშვიდობიანი მოქალაქე, 14 პოლიციელი და შეიარაღებული ძალების 170 სამხედრო მოსამსახურე დაკარგა. მოგეხსენებათ, დღეს 15 წელი შესრულდა აგვისტოს ომის დასაწყისიდან და დღეს საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ იმსახურა პანაშვიდი ომში დაღუპულთა სულების მოსახსენებლად. წაიკითხა პატრიარქის სიტყვა, რომელშიც ნათქვამი არის, რომ ჩვენ ლოცულობთ საქართველოს გაერთიანებისთვის და ლოცულობთ დაღუპულთა სულებისთვის, როგორც აფხაზების, ისე ოსების და რა თქმა უნდა ქართველების. ასევე ამ სახურებაზე მოხსენებულ იქნა შოუში ტრაგედიის შედეგად გარდაცვლილები. და ეს დღევანდელი დღე ძალიან ხშირად ხდება, ისე რომ ტრაგედია აერთიანებს ადამიანებს და ვისურვებდით, რომ ეს ერთსულოვანი ვიყოთ ჩვენი სამშობლოს ერთიანობისთვის და იმ გმირების პატივმისაგებად, ვინც თავი დაასწრო საკუთარი სამშობლოს თავისუფლებისათვის. შოვი ახსენეთ და კითხოთ, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი არის ახლა განსაცდელში, მათ დაკარგეს ოჯახის წევრები, საკმაოდ მძიმე არის ვითარებაზე და ეკლესიის წარმომადგენლებიც, როგორც უცხო ადგილზე იმყოფებოდა და საკუთარ შრომით გაიწეს ვითარებას, ბევრი გვესმის სხვა ინფორმაციების პოპულაციები ამ თემებზე და რეალურად რა არის ახლა მთავარი თქმედას, რას ეთქვით ამ ადამიანებს, ვინც ოჯახის წევრები დაკარგა და რეალურად ეს სპეკულაციები რამდენად თქვათ პირიქით უწყობს ხალხს ვითარების ნაძაბოს? ძალიან ძნელია ახლა სამაგეშო სიტყვების შერჩევა ამ ადამიანებისთვის, ვინც ასეთი უშუალოდ ვისაც შეეხო ამ ხელა ტრაგედია ჩვენ
ყოველთვის არ გვაქვს ახსნა, რატომ ხდება ეს ხოლმე. Და რა თქმა უნდა, სამწუხარო არის, როდესაც ვიღაცის დადანაშაულებას ცდილობს სხვა, ერთი ცდილობს მეორეს დადანაშაულებას. მაშინ როცა მთავარი ამბავი ამ უბედურებაში სწორედ ეს ტრაგედია არის. Და ამიტომ ზეღამ თქვი მე ერთსულოვანი უნდა ვიყოთ მათთვის ლოცვაში და ვინც არის უშუალოდ ამ ტრაგედიის მსხვერპლი იმ ოჯახების ნუგეშის ცემაში.